ასევე ჩემო მეგობრებო, ვიდეოს ვაგრძელებ, მყავს იაპონკას ულამაზესი მამალი, არა მარტო მამალი, დედლებიც, წიწილებიც, რომელიც უკვე იმაზე მეტია, ვიდრე მინდოდა. თუ გაქვთ სურვილი, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ შევუკვეთოთ და წაიყვანოთ. დასრული გაიყიდება იაპონკა 50 ლარად, წყვილი 100 ლარად. ეზოს ულამაზესები. ასევე არიან ძალიან კარგი კვერცხმდებრები, კარგი კრუხები და არაჩვეულებრივი დედები. აქეთ ორი ლამაზი წიწილა, ესეც შემოდგომების არიან იაპონკების. რა თქმა უნდა, ბევრს არ ჭამენ. უძლებენ ნებისმიერ კლიმატს. გინდ თბილისში, გინდ სოფელში, ნებისმიერ ადგილზე რომ წაიყვანოთ, ყველგან უძლებენ ყველანაირ ტემპერატურას. შეგიძლიათ ესეც იყიდოთ. გამოზაფურვაზე კიდე მეტი მეყოლება. არ არის რთული შესარჩენი. ასე ვთქვათ, შესანახი. არიან ძალიან მარტივები და ლამაზები.